არაფერი მამაჩემ ჩემთან არ გაუკეთება ისეთი რაც ეხლა რომ დავფიქრდე, ცუდი იყო, რო თქვა, იმიტომ არასდროს თავზე არ მოუხვევია თავისი აზრი მაგალითად. სადაც 16-17 წლის რო გავხდი, აი ეს რაღაც მშობლების მიმართ ამბუხის მომენტი მქონდა და არანაირად არ გაუწევია წინააღმდეგობა და არასდროს არ უცდია რომ თავისი აზრი მოეხვია და ჩემთვის რაღაც მე ისეთი რაღაც გამეკეთებინა, თუნდაც იგივე პროფესიიდან გამომდინარე, ხო, არანაირად არ უცდია რომ მის პროფესიას გავყოლოდი, ვთქვათ. და ზოგადად შეხედულებები რაც ქონდა ცხოვრებაში არასდროს უცდია რომ გავლენა მოეხდინა ჩემზე მაგ კუთხით. ერთადერთი იყო სადაც ბოლო კლასში ალბათ ან მე-10-11 კლასში ჯიმ მორისონის ხათრითო თმა გავიზარდე პირველად ცხოვრებაში და გზელი თმა რომ მქონდა მაგაზე მიხურებდა ხოლმე რომ შეიჭერიო. აი ერთადერთი ეგ იყო რა არის ეს გზელი თმა და რაღაცები შეიჭერი და რაღაც დანარჩენი ოღონდ იმპერატიულად ეგეც არ მოუთხოვე უბრალოდ გეუბნებოდა ხო? ის არ ყოფილა რომ შეიჭერიტო ეს სახში არ შემოგიშვება ეგრე არ იყო. მეუბნებოდა ხოლმე ხანდახან რომ შეიჭერიტო წრეხი იყო ცოტა პატარა მაგრამ ძალიან არა და დანარჩენი არაფერი ისეთი არ მახსენდება რომ აი ყვარი ხოლმე ხანდახან შემთხვევა რომ მქონია რა სხვა შემთხვევებზე რომ გადამიხედავს წლების მერე და აუ ეს რაღაცა ბავშვობის ტრაუმაა ეს მოხდა რაღაცა მიფიქრია რა ეგეთ რაღაცეებზე რომ რაღაცა რაც მაშინ არ იყო მნიშვნელოვანი ყურადღება არ მიმიქცევია წლები რო გავიდა 10-20 წელი რო გავიდა მე დავინახე რომ ძალიან პრობლემატური რაღაც მოხდა რა და მაშინ ვერ აღვიქვი უბრალოდ და შეიძლება რაღაც ტრაუმა დამიტოვა ამან და შეიძლება რაღაცნაირად იმოქმედა ფსიქოლოგიაზე მაგრამ მამა ჩემს ხედან ეგეთი აფერი მოსენდება პირიქით როგორი მამაც იყო მე მგონია რომ ერთ-ერთი არ ვიცი რომ ყველაზე საუკეთესო მამა მსოფლიოში იმიტომ რომ ძალიან აპარტამენტული განცხადება გამოვა მაგრამ ჩემი გადმოსახედიდან იდეალური მამა იყო იმ თვალსაზრისით რომ კიდევ ერთხელ რაც შეიძლებოდა რომ გაეკეთებინა იმისთვის რომ იმ უბედურ წლებშიც რომ არ მეგძნო ყველაზე ნაკლებად მეგძნო ეს ტრაგედია და უბედურება რაც ტრიალებდა მაშინ თბილისში და ქვეყანაში მთლიანად ყველაფერი გააკეთა იმის რომ ნაკლებად მეგზნო ეს ნაკლებად გადამეტანა და ბავშვობა ეხლაც ძალიან კარგად გამხსენებოდა მიხედვით იმისა რომ ჯოჯოხეთი იყო სრული ოთახში მეძინა და რაღაც ფეჩი იდგა გვერდზე შეშის და შუქი არ იყო და ციოდა და საჭმელი არ იყო წესიერი და რა 1000 რაღაც უბედურება ხდებოდა ხო მოჩემი რეკავს გეგოს რა კაი დამხება